სტუდიაში კი ნატაშან შეშული ყავს სტუმრად ამერიკის შეერთებულ შტატების შინაგანი დეპარტამენტის საერთაშორისო ტექნიკური დახმარების პროგრამის წარმომადგენელი. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ჩვენთან მოსვლისთვის. ჩვენ უნდა ვისაუბროთ დედამიწის დღესთან დაკავშირებით. ანუ 2003 წელს 24 აპრილს დედამიწის დღეს საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი, რომლითაც შეიქმნა 8 ახალი დაცული ტერიტორია და გაფართოვდა 3 არსებული. ალბათ სანამ სიღრმეებში წავალთ დედამიწის დღესთან დაკავშირებით, კარგი იქნება მაყურებელს უთხრათ რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ქვეყნისთვის დაცული ტერიტორიების შექმნას და რატომ რა ტიპის მოვლა-პატრონობა ჭირდება ამ ტერიტორიებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დედამიწის დღე სწორედ ამიტომ არის დაწესებული. 1970 წლიდან მოდის ეს ტრადიცია. ამერიკული ფენომენია ესეც. შემდეგ გავრცელდა მთელ მსოფლიოში. სწორედ არის დღე იმისთვის, რომ მეტი ყურადღება კონცენტრირდეს ამ საცოცხლო საკითხებზე, რაც უკავშირდება საერთოდ სიცოცხლის არსებობას. დაცული ტერიტორიები, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი საშუალება იმისთვის, რომ საცოცხლო გარემო შენარჩუნდეს საერთოდ. ფუნქციონირების უნარი შეინარჩუნოს. ეს ბოლო პერიოდში უფრო გასაგები გახდა ამ კლიმატის პრობლემებთან დაკავშირებით, ხომ? სულ 5-10 წლის წინ, როდესაც სპეციალისტები, მეცნიერები საუბრობდნენ კლიმატის მომავალ გაუარესებაზე, ბევრს არ ჯეროდა. პოლიტიკოსებსაც, ცნობილ პოლიტიკოსებსაც. დღეს ეს უკვე ჩვეულებრივი სასაუბრო თემა გახდა. Ну, რა თქმა უნდა, სადავოა ეს მანდამაის დათმობა ყველგან თუ სხვა რამ, მაგრამ ის რომ პრობლემები იქნება, ეს უკვე საქართველოსიც იგრძნო ბევრმა ადამიანმა. რა ტერიტორიებია კონკრეტულად მოხვედრილი ამ დაცული ტერიტორიების ნუსხაში და რა პრინციპით ხდება ხოლმე შერჩევა ამ ტერიტორიების? კერძოდ ეს კანონი, აკეთებ დავიწყოთ და მე გავავრცელოთ, ხო? დიახ. არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ ხრივ. ხა საქართველოსი დაცული ტერიტორიები არსებობდა მანამდეც. დიახ. ეს ტრადიცია საკმაოდ ძველია, თუ გავიხსენებთ ლაგოდეხის ნაკრძალს, რომელიც ჯერ კიდევ 1912 წლიდან მოდის. სტატუსები ეცვლებოდა, ზონები ეცვლებოდა, მაგრამ ის რომ ეს ადგილი იყო დაცული, ეს უკვე ძალიან დიდი მოვლენა იყო თავისთავად და ამაში თქვენც დარწმუნდებით, თუ იქ მოხდებით. და მის გარეთ ნახავთ რა მდგომარეობა იგივე იმ ჩვენ შენიერ კახეთის კავკასიონზე და ლაგოდეხის ნაკრძალშიც. ძალიან დიდი სხვაობა. აი პირდაპირ იგრძნობთ, სათავდება ლაგოდეხის ნაკრძალი და სადიწყება დანარჩენი ტერიტორია და უფრო მეტიც. აი დაღესტნის საზღვარს იგრძნობთ პირდაპირ. იქით არის ყავისფერი ყველაფერი, აქეთ არის წვარი. და ეს ტრადიცია, რა თქმა უნდა, გრძელდებოდა საბჭოთა პერიოდში. თავისებური მიდგომა არსებობდა, მე ვიხმარ რუსულ ტერმინს, ზაპოვედნიკს, მიზანმიმართულად, იმიტომ რომ დღევანდელ ტერმინოლოგიაში, სამართლებრივში, პროფესიონალურში ნაკრძალი ეს არ არის იდენტური იმ ზაპოვედნიკისა, რაც არსებობდა საბჭოთა კავშირის დროს. და საკმაოდ ყურადღება ექცეოდა ამას, თუმცა კი დაფარულობა იყო ძალიან მცირე. აი თქვენ ძანეთ რა პრინციპით ირჩევა ტერიტორიები. პირველში ირჩევა ფასეულობის მიხედვით. ეს არის ისეთივე რესურსი, როგორც სხვა რამ, ხო? როდესაც ჩვენ დღევანდელ დღეს კიდევ გვაქვს ადგილი, სადაც ბუნებრივი პროცესი მიმდინარეობს, ბუნებრივად ადამიანის აქტიური ჩარევის გარეშე, ეს არის დღევანდელ დღეს ყველაზე დიდი რესურსი. თქვენ შეიძლება არ იცოდეთ, რომ მიუხედავად ამ ხელა ძალისხმევის, ამდენი კონვენცია არსებობს, ამდენი საერთაშორისო მძლავრი ორგანიზაცია, ხდება შეკრებები ყველა დონეზე, სახელმწიფო არასამთავრობო სპეციალისტების დონეზე. ამ ხრივ მდგომარეობა ჯერ არ გაუნჯებესებულა. ანუ ბუნებრივი სამყაროს რღვევა, სახეობების გადაშენება, ასეთი ბუნებრივი ჰაბიტატების, ლანდშაფტების გაქრობა გრძელდება. ჯერ არ შეჩერებულა, არათუ აღდგენაზე არ გადავსულართ, ხომ? ამიტომ თუ კი სადმე გვაქვს ბუნებრივი ფენომენები შემორჩენილი, თანაც ისეთი, სადაც ბუნებრივი პროცესი საკმარისი სივრცე აქვს, აი ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, არგუმენტი
ამ დაცული ტერიტორიის შექმნისთვის პირველ რიგში. რა თქმა უნდა, ამას ემატება სხვა არგუმენტები, როგორც არის იშვიათი სახეობების არსებობა, გადაშენების პირას ყოფი და მათი ჰაბიტატის არსებობა, ეს შეხება ორივე, ვთქვათ, ცენტრალურ საფარს, ცხოველთა სამყაროს. ამასთან ერთად არის კიდევ ისეთი არგუმენტი აქ, რაც როგორც გითხარით, მთავარი ფუნქცია ისევ დაცული ტერიტორიების არის საცოცხლო გარემოს სამსახურის უნარის შენარჩუნება. დღეს სხვა ტერმინები იხმარება ამ ხრივ, თქვათ, ინგლისურად შეგვიძლია თქვათ environmental services იხმარება, რაც გულისხმობს იმ საცოცხლო პარამეტრების შენარჩუნებას კლიმატთან კავშირში, წყალთან, ნიადაგთან, საერთოდ პროდუქტიულობასთან. Სწორედ ამიტომ დაცული ტერიტორიები ეს რაღაც სოციალური, ეკონომიკური პროცესებიდან გამორიცხული, ასე ვთქვათ, განცალკევებული სივრცე კი არ არის, ეს არის ისეთივე წყალებში ედგვარად, მაგრამ მეორე გვარად არც კი, არის სამეურნეო დანიშნულების ტერიტორია, რომელიც ჩვენ სიცოცხლეზე მუშაობს. რაც მეტად არის ასეთი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა და რესურსი ამის, მით მეტად უნდა განვითარდეს დაცული ტერიტორიები. ბატონო პატა, უნდა გკითხოთ, რამდენად კარგად გვაქვს თუნდაც საქართველოს ხელისუფლებას ან მოქალაქეებს გააზრებული დაცული ტერიტორიების მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენც არაერთხელ გადაცემაში ქონდა ამ საუბარი, იგივე ნიამორის ქურციკის მკვლელ გაქრობა ჯერ კიდევ გამოუძებელი რეინჯერების შეგადაშიკ ბრაკონიერებს ხედავენ ხოლმე, ისევე როგორც კამერები აფიქსირებს, ეს ამბები დიდად სწრაფად გამოძიებული არ ხდება, ხო? ანუ რაღაც პრობლემები არის, ხო? რამდენად აქცევს სათანადო ყურადღებას თუნდაც მოსახლეობა, თუნდაც ხელისუფლება ამას? კეთილი, კარგი შეკითხვა. მე მინდა გითხრათ, რომ ამ ხრივ ვთქვათ, ორ ხრივი განცდამ აქვს. ეს ერთის ხრივ მინდა გითხრათ, რომ საბჭოთა მემკვიდრეობიდან გამოსვლა საქართველოს ამ ხრივ ძალიან სწრაფად მოახდინა. შეიძლება ითქვას, ბევრად სწრაფად ვიდრე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმაც კი, აი საბჭოთა ბლოკის ქვეყნებმა. კანონმდებლობის მხრივ, ამას ჩვენც ვართ დამნაშავე, ჩვენ შევუწყოთ ამ საქმეებს. ანუ საქართველოს ძალიან სწრაფად, ასე ვთქვათ, დაძლია საბჭოთა საპოვედნიკური მემკვიდრეობა, გაჩნდა ბევრად მრავალფეროვანი მოქნილი კატეგორიების სისტემა, ადრე სულ 1-2 იყო, ახლა 6-ია ეროვნული. ასევე ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა თავიდანვე განვითარდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ძლავ ორგანიზაციებთან და სხვა ქვეყნებთან, ვინც სამხრივ განვითარებულია, სწორედ ის ფაქტი, რომ მე თქვენთან ვარ სტუდიაში და წარმოადგენ ამერიკის შეერთებული შტატების შინაგან დეპარტამენტს, ესეც მინდა გითხრათ, რა არის ეს შინაგან დეპარტამენტი? ეს არის ის ფედერალური სამინისტრო, ფაქტიურად ამერიკო კონტექსტში დეპარტამენტი ქვია, რომელიც მართავს სახელგანთქმულ ამერიკულ ეროვნულ პარკებს და ბევრ სხვა ტერიტორიას. ძალიან ძლავრი ორგანიზაციაა, ალასკით დაწყებული, ფლორიდით დამთავრებული, ანუ პოლარული ზონიდან ტროპიკებამდე ასეთი გამფენა, ძალიან დიდი ორგანიზაციაა, 900 აგენტო შედის შეგნით, სხვადასხვა მანდატის. და თან იცით, რომ ეს საქმიანობა ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყო დიდი ხნის წინ, 19 საუკუნის დასაწყისში. თვითონ ეს ინსტიტუცია, შინაგან დეპარტამენტი, აი ესეთი ასაკის არის 1846 წელს დაარსდა. კარგი, დიდი გამოცდილება აქვს. ეროვნული პარკების სამსახური მომავალ წელს იზეიმებს 100 წლის თავს, 1916 წელს არის დაარსებული ამერიკის შეერთებულ შტატების. ისე რომ ეს ძალიან დიდი გამოცდილება, რაც იქ არის დაგროვილი, მისი გაზიარება ხდება სოფლიოსთვის და ეს შესაძლებელი გახდა სწორედ დამოუკიდებლობის წლებში, ხო? რომ თავიდანვე რაც შეიძლება საუკეთესო პრაქტიკა, ასე ვთქვათ, დადებოდა საფუძვლად საქართველოში ამ საქმის განვითარებას და არა ნებისმიერი პრაქტიკა, როგორც ბევრ ქვეყანაში, არამედ საუკეთესო პრაქტიკა. ადგილობრივები რამდენად არიან ჩართულები ამ პროცესში და როგორია მათი როლი? სწორედ ის, ასე ვთქვათ, საზეიმო თემა, რაზეც ჩვენ შევიკრებეთ, რაც მოხდა სწორედ 2003 წელს, როდესაც შეიქმნა 8 ახალი დაცული ტერიტორია და 3 გაფართოვდა. ეს იყო ბედნიერი შემთხვევა, ანუ შემთხვევა არ იყო, იყო ასე ვთქვათ კონცეპტუალური, როდესაც ინიციატივა წარმოვიდა ადგილობრივი მოსახლეობიდან,
ფორმალურიც, არაფორმალურიც, შემდეგ ამ საქმეში ჩაერთო აღმასრულებელი ხელისუფლება, შემდეგ პარლამენტი და ამავდროულად დონორი ორგანიზაციები, როგორც არის გარემოს გლობალური ფონდი, მსოფლიო ბანკი, შეერთებული შტატების შინაგანი დეპარტამენტი, ასეთი მხარდაჭერაც იყო ადგილზე, მათ შორის ფინანსურიც, ტექნიკურიც და ამიტომაც არის წარმატებული. მე მარტივა ჩემს გითხრა, თუ შეჭი ხართ ამყოფი? არა, ხო? მე ვარ ნაყოფი. ხარ, ხო? ანუ თქვენ რომ შეადაროთ ის დგომარება რა იყო 2003 წლამდე, თქვა თუ შეჭი და რა არის დღეს? დიდი სხვაობა. მხოლოდ 2 წლის წინ დავიდე შედარება ალბათ კარგი. ისიც თქვამიდა რომ რა თქმა უნდა ეს პოტენციალი ჯერ ამუშავებელი არ არის, ძალიან დიდი გზა კიდევ გასავლელი ეს ქსელი დაცული ტერიტორიების შესაქმნელია, სირცულ დაგეგმარებასთან ორგანულად შესარწმელია, სოციალურ და ეკონომიკურ სფეროებთან ინტეგრაცია არის მოსახდენი და ამის შემდეგ გამოჩნდება ნაყოფი. მცირე და თუკე ჩანს, რაც გითხარით თუ შეცდეთ მაგალითზე, იქ განვითარდა ესეთი მცირე ბიზნესები ამ დაცული ტერიტორიების არსებობასთან დაკავშირებით, რაც მანამდე არასოდეს არ ყოფილა. და მისვლაც გაცილებით კონკრეტულად მარტო მოსახლეობა მოერგო ამ მდგომარეობას და სწორედ ეს არის ის ის ჯერ ჩანასახია მხოლოდ მცირედი და მაგალითისთვის გეტყვით რომ ისევ და ისევ ამერიკული მაგალითით კონგრესის მიერ ყოველ თქო იცით რომ სახელმწიფო ბიუჯეტის პროცესი გასავლია რა სხვა ქვეყნებში ყოველწლიურად ხდება ბიუჯეტის დამტკიცება ეროვნული პარკების სამსახურისთვის ყოველ დამტკიცებულ 1 დოლარს მთელი ქვეყნისთვის მაქვს მინიმუმ 4 დოლარი საშუალოდ და დიდი კანიონის შემთხვევაში 10 ხდებით არა როგორი პროპორცია ამაში იგულისხმება მხოლოდ ფულადი განზომილება და საერთო სიკეთე კიდევ უფრო მეტია ანუ რისი თქმა მინდა ამით რომ ეს როდესაც არის განვითარებული დასული ტერიტორიების საქმიანობა სოციალურად და ეკონომიკურად ძალიან დიდი განზომილების ადამიანის უფლებებთან არის დაკავშირებული მათ შორის ჯანმრთელობასთან ჯანსაღცხოვრებასთან რეკრეაციასთან, მენტალურ რეკრეაციასთან, урბანულ საზოგადოებას, იცით თქვენ, ბუნებრივ სამყაროსგან დაშორების გამო, ბევრი პრობლემა აქვს ფიზიკურიც და მენტალურიც. ბავშვებს, აი თქვა. ბატონო პატა, ვიცით, აი ფინანსური სარგებელი გასაგებია 1 დოლარზე 4 დოლარი, მაგრამ ჯანმრთელობის მხრივ რა რამდენად კარგად მოქმედებს ჩვენზე? ამაზე კვლევა არსებობს. ჯანსაღი პარკები, ჯანსაღი მოსახლეობა. აი ამ ესეც კარგია. აი ერთი შეხედვით თბილისში მყოფ ჩვენ შვილებს წესით ლაგოდეხიდან ჰაერი არ მოდით, ხო, მაგრამ აი ზოგადად ქვეყანაში კლიმატს რამდენად აუჯობებს? აი ლაგოდეხის გარდა უფრო ახლოსაც. ხო, ბორჯომში და ესე. ბორჯომის გარდა თბილისის პარკი არსებობს, ეროვნული პარკი, რომელიც ჯერ არ არის ასე თქვა განვითარებული და მართლაც ეს კარგი თემაა, იმიტომ რომ სწორედაც ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ ეროვნული პარკის შემდგომი განვითარება. ახალგაზრდა პარკია, სულ 2007-ში განვითარებაში რა იგულისხმება, როგორ უნდა განვითარდეს და თუ ჩვენ საზოგადოება როგორ უნდა ჩავარდეს? ბევრი რამ ამაზე გიპასხოთ მარტო. ბატონო პოეტა, სანამ გადავალთ, მაგრამ თბილისის ეროვნული პარკი რომელია, ესეც რომ დავაკონკრეტოთ, იმიტომ რომ თბილისის ეროვნული პარკი მდებარეობს ქალაქ თბილისის ჩრდილოეთ მხარეს, ცხეთასა და თბილისის შორის, ის საგურამოს ქედიდან დაწყებული, ანუ ზედაზნის მონასტერიდან, რომელიც 6 საუკუნის მონასტერია, მარტყოფის მონასტრამდე, აი ეს მთელი ეს ბუნებრივი სისტემა, აი ხარი ჭამია თუ გაგიგია. აი ეს ტერიტორიები იქით, ასე ვთქვათ, ჩრდილოეთ გადასული, ეს ტყის მასივი. და რა იგულისხმება ხა განვითარებაში? დაცული ტერიტორიების მართვა, ეს არის ძალიან რთული სინთეტური საქმიანობა. ეს არ არის რაღაც ერთ მხრივი და გულისხმობს ბევრ რამეს. მათ შორის ბუნებრივი რესურსების მართვას, ცოდნას ამ ბუნებრივი რესურსების, ადამიანის ხასიათის ცოდნას, ანუ ვიზიტორთა, აქ გამოიყენება ტერმინი ვიზიტორი და არა მარტივად ტურისტი. აქ უფრო სტუმრის სტატუსზე საუბარი. და მიზანი ამ ვიზიტორთა პროგრამის არის ის, რომ ინტელექტუალურად და ემოციურად ადამიანმა აღმოაჩინოს ეს ბუნებრივი სამყარო. თქვენ შეიძლება ბევრ რამ ხსმენიათ. ბევრ ფენომენს, ხო, მაგრამ როდესაც თქვენ თვითონ აღმოგიჩენიათ, აი ნამდვილი ცოდნა მაშინ დაგაცდა, მაშინ იწყება, ხო? მანამდე გაგიგიათ რაღაც სქემატური სცენები გაგამდგენები, მაგრამ სიღრმეოდ არ იცით, ხო? ნამდვილი განცდა ჩნდება მაშინ, როცა პირდაპირ კონტაქტში შეხვდეთ, არა? აი ეს ხდება დაცულ ტერიტორიაზე. ამის გარდა მესამე საქმიანობის სფერო არის საზოგადოებასთან კავშირი და საერთოდ ეკოლოგიური განათლება. ეკოლოგიური განათლება ეს არ გეგონოთ აკადემიური განათლება. ეს უნივერსიტეტების და ასეთ ფორმალური განათლების სფეროს მიეკუთვნება. ამ შემთხვევაში იგულისხმება ქცევის გაუმჯობესება. ანუ არა მარტო ცნობიერების ცნობიერებაზე მუშაობა, რომ ადამიანებმა
გაიგონ თქვა რა არის სწორი რა არის სწორი რა არის სასარგებლო რა არის სასარგებლო არამედ ეს უკვე ქცევაში გადავიდა ქცევა გაუჯობეს ალბათ ეს ყველაზე ხანგრძლივი პროცესია ამას იმსახურება ანუ მოკლედ უდავსოთ თქვა რა გვაძლევს დაცული ტერიტორია გვაძლევს სასოციალო გარემოს ინერჩუნებს ამ არსენალს ბუნებრივს ის გარესეც კაცობრიობა ვერ არსებობს და ვერ განვითარდება კონკრეტულ მოსახლეობას აჯანსაღებს ფიზიკურად და მენტალურად და ამავდროულად თელ საზოგადოებას საერთო კულტურას ამაღლებს. აი ეს არის დაცული ტერიტორიის საქმიანობა და კიდევ სამი დამხმარე სფერო ინფრასტრუქტურა. მაგრამ ეს არ შეიძლება არ ახსენო. და იცით ახლა შენებლობა, თქვა ინფრასტრუქტურა ყველგან არის გავრცელებული, ხო? მათ შორის დაცულ ტერიტორიებზე, მაგრამ ძალიან სპეციფიურად. ესეც სწორედ ამერიკის ასე თქვა მეკვიდრეობა, რომ ამერიკულ ეროვნულ პარკებში ჩაისახეს ფენომენი აი გრაუნდ დიზაინს ვეძახით ამ მიდგომას, რომელიც არის ტოტალურად განსხვავებული რაც მანამდე იყო იმისგან, თუმცა კი ტრადიციებში იყო მსგავსი რაღაცეები. ეს გულისხმობს ბუნებრივი პროცესების ამ მოვლენების გამოყენებას და არა მისგან იზოლაციას. ძალიან მოკლედ გეტყვით, დავაანონსოთ, ვთქვენება ცხადროსთვისაც ამაზე ღრმად. აუცილებლად მოგვინდება. არსებობს ესეთი ტექნოლოგია, როდესაც მიღწევადი ხდება რომ იგივე შენობა და ნაგებობა ასეთი დიზაინის შემთხვევაში უფრო მეტ ენერგიას გამოიმუშავებს, ვიდრე თვითონ შეჭდება. და ანუ ქსელში უშვებს ამ გამომუშავებელ ელექტროენერგიას არათუ იღებს იქიდან. ხდებით რა რაზე სწორად? კი, ბუნებრივი ექსტრემალური მიღწევა რაც აქამდე არის. ბუნებრივი, აი ფიზიკის და ბუნებრივი ასე. ვის ხარჯზე გამოიმუშავებს? ზის ხარჯს. თქვენ ფიზიკას კარგად სწავლობთ ხოლმე? ანუ ძალიან მარტივი, ერთი შეხედვით მარტივი, მაგრამ გენიალური მიგნებების ხარჯზე. ის რომ მაგალითად თურმე გაგრილება შესაძლებელია ბუნებრივი პროცესი თუ წარმოიქმნება იქ გარკვეული ასე თქვა აუთლება გაცებას იწვევს, ხო? ასევე თქვა კონტრასტი როდესაც არის ტემპერატურული, მაშინ აუცილებლად წარმოიქმნება იქ ნაკადი ჰაერის, ხო? მზის ფენომენის გამოყენება. მოგეხსენებათ მზე ზამთარში დაბალ აზიმუთზე იწევა, ანუ კუთხე მისი ამოსული სადაც დაბალი, ზაფხულში მაღალია, ხო? აი თვითონ არქიტექტურა ჩვენ შეგვიძლია ან მეტი მზე შემოვშვათ ინტერიერში, როცა გჭირდება, ანუ ზამთარში და ზაფხულში ნაკლები. სიტმოსთან ერთად მეკითხეთ რა ზასაუბარ. ანუ ქვეყნის მხრივ დამხრობა, განთავსება, მასალების გამოყენება, აი ასეთი ბუნებრივი პროცესების გამოყენება, ბუნებრივი ენერგიების გამოყენება, რა თქმა უნდა თანამედროვე ტექნოლოგიების ძალიან თამამი ასე თქვა დანერგვით, როგორც იგივე აი ამ ზის ენერგიის გამოყენება არის პირდაპირ თქვა ამ სოლარ პანელებს გულისხმობ. ბატონო ბატონო, სანამ ინფრასტრუქტურაზე საუბრობთ, უნდა გითხოთ თბილისის ეროვნულ პარკში თუ არის რაიმე ინფრასტრუქტურა, ყველა გადაგებავს ამის გასაერთებლად. არის ასე ბილიკები პოტენციალია მარტო და სხვათაშორის ძალიან კარგი იქნება თუ ამით ქალაქის ხელმძღვანელობას დაინტერესდება და ამ ძალიან ნაყოფიერად თანამშრომლობს გარემოსა და სამინისტროსთან და დაცული ტერიტორიის სააგენტოსთან, აქ ნამდვილად შეიძლება რომ ორივე მხარე მოიგოს თბილისის პარკთან დაკავშირებით, მაგრამ სხვაგან თქვა არსებობს ეს ინფრასტრუქტურა დონორული მხარდაჭერით, გნებათ კოლხეთის პარკში, გნებათ იგივე თუშეთი გიხსენეთ, აი თქვენ ვიზიტორთა ცენტრი ნახეთ თუშეთში რა იყავს? კი, კი, ნახემ. ანუ ეს ვიზიტორთა ცენტრი არის ზოთან გრაფ დიზაინის თან მიახლოებული. თუმცა ინფორმაცია ნაკლებად იყო, აქ მხოლოდ რამდენიმე ბუკლეტი იყო და არა, იქ იყო შიგნით ექსპოზიცია ნახეთ? კი, კი. ანუ ვიზიტორთა ცენტრის თქვა იგივე განთავსება ნახეთ, სადაც არის განთავსებული, როგორ ბუნებრივი სამყაროშია მოქცეული, როგორი გადაძახილი აქ იმ ტრადიციულ კულტურულ ფენომენებთან, ხო ნახეთ რაც თუშურ თქვა იგივე ხუროთულ ელემენტები ნამდვილად გამოყენებულია. თქვა იგივე კოლხეთი გიხსენეთ, იქ არის ეს გრაუნდ დიზაინის ელემენტებით გაკეთებული ვიზიტორთა ცენტრი, თუ მოხდებით იქ ფოთში არის ეს პალიასტომისთან ახლოს. და სხვაგანაც კეთდება ინფრასტრუქტურა და კიდევ უფრო მეტად ვცდილობ ჩვენ სწორედ ამ ამერიკის დაავადების პროგრამით, რომ ეს საუკეთესო პრაქტიკა ძალიან ძლავრად იყოს საქართველოში გამოყენებული, იმიტომ რომ ეს მემკვიდრეობა რაც საქართველოს აქვს ძალიან დიდ მნიშვნელობანია, არა მარტო ქართველებისთვის, არამედ ზოგადად სამყაროსთვის. საერთოდ აი დედამიწაზე საუბრობთ, უკვე აი თქვათ დღეს ისეთი დრო დადგა, რომ ეს ნათქვამი გახსოვთ ხომ? ძალიან ცნობილი, რომ მომავალთაობაზე ზრუნვის სლოგანი
Nazi kotradzi ucakatoz tkvat tqeshe unexhshulebs kho gvaxsot. Ano dges ise gvaq sakme ro dedamitsa sheunexhshulebs qirdeba uke amis tqva. Imitaro tqe agar gvaqs. Ara, tqe gvaqs, sadebule jer gvaqs, magram me am shetkvash gulisqop pasqosgeblobis zrdas. Katsobrioba iseti zlavri tqvat unari sheidzina rom უკვე ასეთი დონის პასუხისგებლობაც უნდა იყოს იქვე სხვანაირად დამანგრეველი გახდება ეს. ძალიან მოკლედ უნდა გითხოთ, ონლაინ სივრცეში თუ გაქვთ პლატფორმა, სადაც არის თქვენი მარშრუტები დატანილი, როგორ შეიძლება ნავიგაცია? მე ამ შემთხვევაში საქართველოს თავრობას არ წარმოვადგენ, თუმცა დაცული ტერიტორიების ფორცემს საუბრობ. Да, вот только საქართველოს მოქალაქე ამ მხრივაც გიზიარებ და გლობალური განცდების მქონე მოქალაქეც. Რა თქმა უნდა არის არსებობს სააგენტო, დაცულ სააგენტო, რომელსაც აქვს თავისი ვებგვერდი და ამ მხრივ ისევ და ისე ჩვენ ვეხმარებით, სწავლებით, აი ამ საუკეთესო მიდგომების და გაზიარებით, თუ როგორ უნდა მოახერხონეს, როგორ იმუშაონ თელ საზოგადოებასთან, როგორ მოიცვან, როგორ მიაღწიონ გულებამდე, ყურადღება როგორ მიიპყრონ და შემდეგ ასე თქვა აი ქცევის გამოძებასებამდე მივიდეს საქმე. აი ძალიან მარტივად გეტყვით თქვა მიზანს. ამერიკაში რომ მკითხოთ თქვენ ნებისმიერ ვიზიტორს, ვისია თქვა ეს პარკი, გიპასუხებენ რომ ჩემია. კი. ანუ თვითონ მოქალაქე საქს და ეს არ არის გადატანითი მშლობ დახმარი აზრი. მართლაც ყველასია. და რატომ? იცით თვითონ ეს ჩანასახშიაც გაჩნდა ეს იდეა, როცა გაჩნდა თავის დროზე, ხო? პირველად იოსემიტში ჩაისახა ეს იდეა, შემდეგ იელოუსტოუნი, რომელიც პირველად ეროვნულ პარკად დაგანონდა, ხო, კონგრესის მიერ, არა? ეს იყო სწორედ იმიტო ქვია ეროვნული, რომ საყოველთაოა. ანუ საჯარო ფასეულობა და უზენაესი საჯარო ფასეულობა და ამიტომ მიეჩნია ყველას თავისად. მართლაც ასეა. და აქ რომ მიკითხოთ, რას გეტყვიან, როგორ გონიათ? ვისია რომელიმემთავრობის ხო ანიტყვიან მინისტრს ანიტყვიან კერძოდ იმის დირექტორს ან ყოველთვის ჩემია ვარ გეტყვით ხო იმედია რომ ეს წინასწარების გაკეთება ეს არის თქვენთვის საზომი აი თქვა რამდენად საქართველოს თავრობა კარგად იმუშავებს ამ ხრივ საზოგადოებასთან მუშაობით რომ როდესაც ქართველები იტყვიან რომ აი ეს და განცდა ექნებათ რომ ეს არის მათი აქ ძალიან შინაარსიანია ეს გაცდა ხომ? იმ ხრევაც არის რომ ზრუნვის მომენტიც არის და ასევე იმის გაცნობებაც არის და პრაქტიკული დადასტურება რომ სოციალურ და ეკონომიკურ სფეროში ეს ტერიტორია დაბრუნდა. ანუ ეს საგანძური ცალკე კი არ არის სადღაც, არამედ რეალურ ცხოვრებაშია დაბრუნებული და ეს ფორმულა ასეთია საერთოდ. აი მისია რა არის დაცული ტერიტორიებს? აი თქვენ რომ გითხეთ თავიდან. დაცული ტერიტორიების მისია არის აი ამ საგანძურის, ეს არის ბუნებრივი ფენომენები და კულტურული ფენომენები, რომლებიც დაკავშირებულია მასთან და ამ ხელ საქართველოს მდიდარია. შენარჩუნება დაუზიანებლად ფასეულობის დაქვეითების გარეშე საჯარო ხელმისაწვდომობის პირობებში. აი ეს ზაპოვერნიკები რო იყო საბჭოთა, იქ საჯარო ხელმისაწვდომობა აკრძალული იყო, იქ მარტო ასე ვთქვათ გარკვეული პრივილეგირებული პირებისთვის შეიძლებოდა იქ შესვლა. ან საჯარო ხელმისაწვდომობა არის ის შინაარსობრივი აი ესეთი ფენომენალური აღმოჩენა, რაც სწორედ ამერიკელებმა მოახდინეს თავის დროზე და სხვადასხვა რაც მიაჩნიათ საუკეთესო ამერიკულ იდეად. დაგიათ ალბათ ხომ ეროვნული პარკი ამერიკელებს მიაჩნიათ საუკეთესო იდეად, რაც შეესაბამება სოფლიოს. ეს ნამდვილად ასეა. ბატონო პარატა, იმედია თქვენი ძალის ხმაო და სხვა დონორი ორგანიზაციებისაც შედეგს გამოიღოს, ჩვენ ალბათ კიდე დაგპატიჟებთ ჩვენს ეთერში სტუმრად. ძალიან მომათმებია და საინტერესოა. ძალიან საინტერესოა მართლაც და მნიშვნელოვანია რომ მოსახლეობასაც კონდეს ინფორმაცია ამის შესახებ. მაყურებელს ვეტყვით რომ ჩვენთან სტუმრად იყო პარატა შანშეშვილი ამერიკის შინაგანი დეპარტამენტის საერთაშორისო ტექნიკური დახმარების პროგრამის წარმომადგენელი. დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის.